თუ თქვენ ყოველი menstruაციის წინ გეცვლებათ ხასიათი, ხდებით უფრო გაღიზიანებული, დეპრესიული და გრძნობიარე მცირე სტრესზეც კი, ასევე შეიძლება გქონდეთ გაძლიერებული მადა, მუცლის შებერილობა, სარძევი ჯირკვლების ტკივილი, დაღლილობისა და სისუსტის შეგრძნება, თავბრუსხვევა, თავის ტკივილი და თუ ამ ჩამონათვალთაგან ერთი ან რამდენიმე სიმპტომი მეორდება თითქმის ყველა menstruაციის წინ, ხოლო menstruაციის დაწყებისთანავე ის თავისით ქრება, თქვენ გაქვთ პრემენსტრუალური სინდრომი. რა არის პრემენსტრუალური სინდრომის მიზეზი და როგორ მკურნალობთ მას? მოგეხსენებათ, რომ menstrualურ ციკლს განაპირობებს საკვერცხეების ჰორმონების ციკლური გამოყოფა, რაც ჩვეულებრივ კავშირშია ნერვულ სისტემასთან, კერძოდ იმ ნივთიერებების გამოყოფასთან, რომლებიც განაპირობებენ ჩვენს ბუნება-განწყობილებას. ალბათ ბევრ თქვენთაგანს გაგიგიათ სერატონინი, დოფამინი, ადრენალინი, ეს ის ნივთიერებებია, რომლებიც პირდაპირ მოქმედებენ ჩვენს ხასიათზე. ისინი ურთიერთკავშირში არიან საკვერცხეების ჰორმონებთან და როდესაც ეს კავშირი არის დარღვეული, ამ შემთხვევაში ვითარდება პრემენსტრუალური სინდრომი. საინტერესოა, რომ არ არსებობს ლაბორატორიული კვლევა, რომლითაც შეგიძლიათ დაადგინო, რომ თქვათ, ქალს, რომელსაც აქვს პრემენსტრუალური სინდრომი, ესა თუ ის ჰორმონი აქვს უფრო მაღალი ან უფრო დაბალი, ვიდრე იმ ქალს, რომელსაც არ აქვს პრემენსტრუალური სინდრომი. ამიტომ პრემენსტრუალური სინდრომის დროს ქალს არ სჭირდება ჰორმონალური კვლევა ან ვიტამინების კვლევა, იმიტომ რომ ვიტამინებიც არ მოქმედებს პრემენსტრუალურ სინდრომზე. და რატომ არ აისახება ეს ცვლილებები ლაბორატორიულ კვლევებში? საქმე იმაშია, რომ ეს დარღვევა ხდება რეცეპტორულ უჯრედულ დონეზე და პერიფერიულად, ანუ სისხლში და სხვა ორგანოებში ვერ აისახება. ყოველ შემთხვევაში არ არსებობს, პრაქტიკულად არ არსებობს მეთოდი, რომ ეს განსაზღვრო. როგორ მკურნალობთ პრემენსტრუალურ სინდრომს? ძირითადად ინიშნება ორი ტიპის პრეპარატი. პირველი ჯგუფი ეს არის ჰორმონალური თერაპია და მეორე ჯგუფი ეს არის ფსიქოტროპულები, სერატონინის უკუმიტაცების ინგიბიტორები, ეს რთული სახელწოდებაა. ამიტომ ვიტყვი ფსიქოტროპული, რომლებიც მოქმედებენ აი ამ ნეიროტრანსმიტებზე, აი ამ ნივთიერებებზე, რომელიც მე დავასახელე და რომელიც მოქმედებს ჩვენ ხასიათზე და ჰორმონალური მკურნალობა. თუ პრემენსტრუალური სინდრომი არის მსუბუქი, მას არ სჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა და აქ უბრალოდ არის გასათვალისწინებელი სხვადასხვა გარემოებები, მაგალითად სწორი კვება, ფიზიკური აქტივობა, ზომიერი და სწორი და ნორმალური ცხოვრების რეჟიმი, ანუ ცხოვრების სტილის შეცვლა, რომელსაც თქვენ ინდივიდუალურად გირჩევთ ექიმი. ხოლო უფრო მძიმე პრემენსტრუალური სინდრომის შემთხვევაში ინიშნება ჰორმონალური მკურნალობა ან ფსიქოტროპული, ან ჰორმონალური და ფსიქოტროპული. მესმის, რომ ფსიქოტროპული ძალიან ცუდად გვხდებათ ყურში, მაგრამ ესე მარტივად რო აგეხსნათ, ეს არის ნივთიერებები, რომლებიც უწყობენ ხელს ჩვენს ორგანიზმს, რომ გამოიმუშავონ ის ჰორმონები, რომელიც დადებითად მოქმედებს ჩვენ ხასიათზე. პრემენსტრუალური სინდრომი ქალების დაახლოებით 20-30%-ს აწუხებს, ხოლო არსებობს კიდევ ძალიან მძიმე პრემენსტრუალური სინდრომი, რომელიც გვხდება ქალების დაახლოებით 2%-ში, რომელსაც ეწოდება პრემენსტრუალური დისფორია და ამ შემთხვევაში ჰორმონალური მკურნალობა ნაკლებად ეფექტურია.